დავბრუნდით ისევ ეთერში ხედავთ ჩვენი მაყურებელი როგორი ხალხმრავლობა ჩვენთან პრინციპში ყველა ფესტივალი აღმოჩნდა რომ შემოდგომა და ოქტომბერი ფესტივალების თვეა სახელით შეიძლება შევუცვალოთ იმიტომ რომ მიმოვიხილეთ ყველა დარგის ფესტივალი და თეატრალური ფესტივალი რომელიც რა თქმა უნდა განსაკუთრებულ მოლოდინს იწვევს ყოველთვის მაყურებელში მიმდინარეობს და სწორედ თეატრალური ფესტივალის საპატიო სტუმრები არიან გადაცემის ამ ნაწილის სტუმრები ბათუმის დრამატული თეატრი წარმოადგენს ორ სპექტაკლს ფესტივალის ფარგლებში ერთი უკვე წარმოადგინა გუშინ ეს იყო ბონდოს ღამე რომელიც მარჯანიშვილის თეატრის სხვენში იხილა ჩვენმა მაყურებელმა მეორეს კი დღეს წარმოადგენს ჩურჩული და კივილი ვარ შემეშალა არაფერი და ჩვენი დღევანდელი გადაცემის სტუმრები არიან ანდრო ენუკიძე თეატრის სამხატვრო ხელმძღვანელი რეჟისორი მიშა ჩარკვიანი რეჟისორი მეგი კობალაძე მაია ცეცხლაძე და ტიტე კომახიძე მსახიობები პირველ რიგში დიდი მადლობა რომ ჩვენთან ერთად ხართ ჩვენ ვუთხარით მაყურებელს რომელი ორი სპექტაკლით იყავით წარმოადგენილი თბილისის თეატრალურ ფესტივალზე მაგრამ საინტერესო იქნება თქვენგან მოვისმინოთ როგორ ფიქრობთ რატომ შეირჩა კონკრეტულად ან როგორ შეირჩა კონკრეტულად ეს ორი სპექტაკლი მაყურებლისთვის ნუ საქმის ვითარება ძალიან მარტივია და იოლია ჩვენ თეატრი ბათუმის თეატრის წყნარი შენობა ქართულ ჯგუფის დახმარებით და შეწევნით ღვთისმადლი დადგა რემონტზე იმიტომ რომ იქ უკვე იყო ძალიან რთული სიტუაცია უბრალოდ სპექტაკლის დროს ქვები ცვიოდა ზემოდან და არმატურის ნაწილები და ძალიან დიდი იმედი გქონდა რომ ძალიან მალე ჩვენ მივიღეთ ძალიან ხარისხიან თეატრალურ შენობას. ამასობაში რა გაცდენილიყო თეატრი, აჭარის ხელისუფლებამ პატივი დაგდო და გაგვიხსნა პატარა ახალი სცენა. პატარა პირობითად მე მგონი ძალიან საინტერესო აგერ ბატონი მიშა დამეთანხმება დარწმუნებული ვარ. ძალიან საინტერესო თეატრალური ასე ვთქვათ, გარემოა, ბევრს მოწონს. და ამ ახალ სცენაზე, რომელიც ჩვენ გავხსენით 4-სა და 5-ში, ეს მოხდა აგვისტოში, დაიდგა უკვე რამოდენიმე ახალი სპექტაკლი. გავხსენით, ესე იგი, ზას ხევლის მიერ დადგმული ღამის პორტრეტი, ეს ლილიანა კავანის ცნობილი ნაწარმოების ფილმიც ალბათ ყველას გახსოვთ, საკულტო ფილმია. ეს სცენარი დადგა ბატონმა ზაზამ, იქვე მეორე დღეს უკვალურად ბონდოს ღამე ვითამაშეთ ჩემი რეჟისურით. მესამე სპექტაკლი იყო ბატონი მიშა ჩარკვიანის, ბერგმანის მიხედვით, ბერგმანის სცენარის მიხედვით გაკეთებული ჩურჩული და კივილი, ყველა ახალი სპექტაკლია. ეს ორი სპექტაკლი ჩამოვიდა თბილისის საარჩევნო ფესტივალზე, ბატონი ზაზის ხელოვნების სპექტაკლი ჩამოვა გივზე, რომელიც ასევე თქვენ უკვე აღნიშნეთ, აი ამ საფესტივალო ეროვნტრიალში შესამჩნევი, ძალიან შესამჩნევი ფიგურანტია. ასე რომ, ვცდილობ დავიყოთ თბილისში, სამი სპექტაკლი ჩამოვდივარ თბილისში ამ ერთხელ შემოდგომას. ორიოდე სიტყვით რო გვიამბოთ თქვენ სპექტაკლის შესახებ, რა ხდება, როგორ ხდება? და დაფყრობა მოახერხეთ თუ არა უკვე გუშინ, სავარაუდოდ კი. იცით რა, როგორ გითხრათ ახლა, მე რა თქმა უნდა ვიხმრე არანაირ დაფყრობაზე ლაპარაკი არა, უბრალოდ რაოდენობა მე თვითონ ცოტა იმას მიშובה რაღაცნაირად მერიდება სამი სპექტაკლი. მაგრამ კარგია ეს, კარგია, ძალიან კარგია ეს, რომ ბათუმის თეატრი ასე ფართოდაა წარმოდგენილი, რაც შეეხება სპექტაკლს, ნუ რა უნდა გითხრათ სპექტაკლზე? რა ჩემია, ბატონი ტიტა თამაშობს, ქალბატონი მაია თამაშობს, ეს პიესა არის საკულტო პიესა ამ ბოლო წლების განმავლობაში განსაკუთრებით აღმოსავლეთ ევროპაში. ჩვენ ზემოდან ხატვარზე კომპოზიტორი. ხატვარია ბატონი გოგლა გოგიბერიძე, ძალიან კარგი მხატვარი ჩვენ თეატრის მთავარი მხატვარი, აგრეთვე კოსტიუმების მხატვარია და მუსიკა აუგეთეთ შერჩევით. ეს იყო რაღაც კომპილაცია, როგორც ყოველთვის ბატონი თენგი შამილაძე გვეხმარება ამ საკითხში. ეს პიესა გადმოაქართულეთ, მოაქციეთ ქართულ პირობებში, არ არის პირდაპირ ნახსენები, მაგრამ აგულისხმებია რომ აფხაზეთზე ლაპარაკი. ხოდა რა ვიცი, გუშინ იყვნენ სხვა ჩვენს არამარტო თეატრალები, არამედ ეკლესიის წარმომადგენლები, მეუფეები, მინდა გითხრათ, რომ ძალიან კარგი ინტელიგენცია სოხუმიდან. მე ხოდა ვიცი, რომ სიტყვა აფხაზეთის სპექტაკლში ნათქვამი არა, სიტყვა აფხაზი ნათქვამი არა, ერთადერთი სიტყვა ნათქვამი, ქართველი. და ეს არაა გამოყვანილი, ვთქვათ, რაღაც იდეალურ კონტექსში. ეს ყველაფერი არის ჩვენზე, ჩვენთვის, იმ ტრაგედიაზე, რა ტრაგედიაზე ჩვენთან მოხდა და მე არ დამავიწყდები მაყურებლის და ცრემლები და რეალური ვნებათა ღელვა და ეს არაა მელოდრამა. და დავუშვათ რაშისოს იმ სახიობებისთვის, რომელმაც პრინციპი ალბათ აფხაზეთი ნანახი არ წეგა, თან ძალიან აღნა ბავშვობაში, ხო? ეს უკვე თქვენთან იქნება. არ შეიძლება. ნუ არ გეტყობათ ჩემ ბატონო, ეგარი. აფხაზეთი ნანახი მაქვს რა თქმა უნდა, მაგრამ მე აფხაზებს ძალიან ვუთანაგრძნობ. როგორც ყველა ჩვენ. როგორც ყველა თქვენ, თბილისელებიც და მთელი საქართველო, მაგრამ მე როგორც ბათუმელი, რაღაცა ზღვის შვილი.
ხშირად მიფიქრია, რომ აი როცა პერევალზე შევდივარ. უღელტეხილზე ბათუმის. ხშირად მიფიქრია, რომ აი ოდესღაც მე აქ შემოსვლა ვერ შევძლო. წარმოიდგენი რას განიცდიან რაღაც სხვაზე გაზრდილ ადამიანებს, რაღაც განსაკუთრებული დამოკიდებულება გვაქვს და სხვა. და ძალიან სუმინდოდა აი ამ თემას შევხებოდი რაღაცნაირად და ძალიან მეხარია რომ ეს მოხდა. და უშუალოდ სპექტაკლზე რო გვიამბოთ თქვენი დამოკიდებულება როგორი იყო, თუნდაც შესასრულებლად რთული ხო არ იყო? ძალიან, ძალიან რთული იყო პირადად ჩემთვის. რაღაც მე ჩემი პირადი პრობლემები მქონდა მთელი 7 წლის განმავლობაში არ ვიყავი სცენაზე, ესე მოხდა. და აი ბატონ ანდროს ძალის ხმებით, ტიტეს დახმარებით. რაღაცნაირად ეს მოახერხე და რაღაც პროცესზე მაინც თავს შევიკავებ, იმიტომ რომ მე ვიცი რომ ეს ორი ადამიანი ცოტა გავაწვალე. აგერხედა თუ შედეგი გამოვიდა. თქვენ გითხართ როგორც? ხო, გარდა იმისა რომ ეს დამოკიდებულება პირადი იქნებოდა ძალიან რთული, თქვენ როლს კიდე სხვა სპეციფიკა აქვს, ხო? განსაკუთრებით როგორ ვთქვათ, ინფანტილურია თქვენი გმირი, სწორი სიტყვა იქნება ამ შემთხვევაში? მე ალბათ პირდაპირ ვთქვათ, უფრო ავადმყოფია. ფსიქიკურად დაავადებული, რაღაც თავისი კლინიკა აქვს მას და ну, რა ვიცი, პიესას თავიდან ბოლომდე ვერ მოყვება, მაგრამ არის ერთი ოჯახის ტრაგედია, სადაც არის ქალი, რომელმაც იშვილეს აფხაზი ბიჭი, ну, ჩვენ ესე ფიქრობთ, რომ აფხაზია, ფიქრობთ, რომ მიგვიწერი. ხო, დაკონკრეტებული არ არის, როგორც ვთქვით. ხო, არ გვაქვს კოლ შემთხვევაში და არა, ყველა ხდება. შემდეგ, ну, რეალდება ამ ოჯახში, რაღაც უდესი ტრაგედია, რომელიც აბსოლუტურად იდენტურია იმ ტრაგედიის, რაც მოხდა ქვეყანაში. ასე რომ, სულ ეს არის მთელი სპექტაკლის მე არც რა ვიცი რა, ჩემგან დაнахული პირდაპირ. რა შეიძლება სპექტაკლს, რომელსაც დღეს ნახავს უკვე მაყურებელი, ჩურჩული და კივილი, ამ სპექტაკლზეც უნდა გვითხრათ. ორი სიტყვით ძნელი იქნება, მაგრამ იმიტომ რომ ჯერ კიდევ წინ არის, განსაკუთრებით მნიშვნელოვანია ვინ მოვა, თუ არის კიდე შესაძლებლობა რომ შეიძინონ ვირი. არ ჩავაყენე ბატონ მიშას ხერხულ მდგომარეობაში, უბრალოდ ეს სიტყვას ვიტყვი, როგორც თეატრის ხელმძღვანელი იმაზე, რომ ბატონ მიშას აქვს დადგმული ჩვენ თეატრში ბევრი სპექტაკლი, ეს არის თავისთავად მეოთხე. არსებობს ახლობთა ჯგუფი, რომელიც ძალიან მადლიერია იმის გამო, რომ მიშა მოღვაწეობს ჩვენთან, მიშა ჩვენთან სპექტაკლებს დგამს, გაჩნდა აბსოლუტურად ექსპრომტად, ვეცადეთ და გავაჩინეთ ეს შანსი და ბატონმა მიხეილმა დადგა სპექტაკლი თავის მეგობრებში დადგა. მისთვის ჩეულო სტატურ მანერაში ეს ძალიან საჭირო სპექტაკლი, ოდნავ მარგინალურიც ეს არ არის, ვთქვათ, აი ისეთ სპექტაკლი, რომელიც აი როგორ გითხრათ, აი ეს უბრალოდ ხუჩა შემოსული მაყურებელი შემოვა იტაცებს. მე მგონი ძალიან კარგი სპექტაკლია, ჩემთვის ძალიან საინტერესო და მე საერთმეჩვენებელი ვარ თეატრი მეყვის ყველანაირი და ყველასთვის. რა თქმა უნდა. ხო და მე აქ ახლა უბრალოდ მინდა მადლობა უთხრა მიშას იმის გამო რომ ჩვენთან არის, ჩვენთან მოღვაწეობს და ყოველ იმ წამისთვის რომელიც გაატარა ჩვენ თეატრის კედლებში რეპეტიციების ჟამს. მადლობა მიშა შემოსულა. მე გეტყვით იმას ალბათ რომ ძალიან მნიშვნელოვანი ტექსტი იყო ეს ყოველთვის ჩემთვის, იმიტომ რომ ეს ჩემი ერთ-ერთი ყველაზე საყვარელი რეჟისორის ტექსტია. და ზუსტად ვიცოდი რომ ამის დადგმა მინდოდა და ვიცოდი რომ მინდოდა ბათუმის თეატრის მსახიობებთან ერთად, იმიტომ რომ მე ყოველთვის ესე მუშაობ ხოლმე რომ ჯერ ვიცი ტექსტი და მე ვიცი ვინ თამაშობს, თუ არ ვიცი ვინ თამაშობს, მაშინ ვერ ვაკეთებ სპექტაკლს. მაგრამ ბათუმის სივრცე, რომელიც იყო აქამდე, იმიტომ ვიკავებდი თავს, რომ მეგონა რომ ძალიან დიდი იყო ყოველთვის და როცა უცებ გაჩნდა ძალიან კარგი ჩემი აზრით მცირე სცენა ბათუმში, რომელიც ახალი სივრცეა ქალაქისთვის და ძალიან მნიშვნელოვანია, მე დაუფიქრებლად იმ დღესვე დაუკავშირდი ბატონ ანდროს და დავიწყეთ მოლაპარაკება ამ პროექტის გაკეთებას. ძალიან ბედნიერი ვარ, რომ თავიდანვე ზუსტად ვიცოდი, რომ არ ვწდებოდი და ამ ხალხთან მივიღებდი ზუსტად იმ შედეგს, რაც მინდოდა რომ მიმეღო. და ძალიან ბედნიერი ვარ იმით, რომ კიდე ერთხელ ვითანამშრომლე ამ ძალიან კარგ თეატრთან და დასთან. და როგორ გაგრძელდება თქვენი ურთიერთობა ეს მოწვეული რეჟისორის სახით თუ? ხო, მოწვეული რეჟისორი ვარ. მე სამწუხაროდ მხოლოდ ერთი სპექტაკლი მაქვს ნანახი თქვენი იბსენის მოჩვენებები, გულწრფელად, არა იმიტომ რომ ჩვენი სტუმარი ხართ, ძალიან დიდი შთაბეჭდილება და თვა. იქაც იყო გამოყენებული ვიდეო, ნუ არ ვიცი, აქ შეიძლება სხვა ფორმით არის და უფრო დიდი დოზით, მაგრამ როგორც ვიცით, ამ შემთხვევაშიც გადაწყვეტა არ არის სტანდარტული და ვიდეოც იქნება გამოყენებული. ვიდეო პროექტი საერთოდ მულტიმედია პროექტები ძალიან მაინტერესებს, იმიტომ რომ ეს ძალიან ბევრ საშუალებას გვაძლევს, მე მგონი, რომ შეგვიძლია კარგად ნახოთ როგორ თამაშობს მსახიობი და
უფრო ახლა მიკროსკოპულად დავაკვირდეთ ამას. გარდა ამისა, მე შეიძლება რომ ატმოსფერო შექმნა ძალიან საინტერესოდ და მე არ ვიცი, მაგ ცოტა რაღაცა ზრები, მისრაფებები კინოსკენ და ალბათ ოდესმე დავიწყებ კინოების გადაღებასაც, მაგრამ ნუ იქამდე ჯერჯერობით თეატრში ელემენტებს ეძებ ხო. რა შეიძლება მუსიკას რომელიც გაფორმებულია სპექტაკლი? ეს არის ცოტნე გოგიტიძის მუსიკა. თუმცა შერჩეული მუსიკა, ეს მისი ძველი ნაწარმოებებია, რომელიც გამოვიყენეთ სპექტაკლში, თუმცა უკვე ვაგზელებთ ცოტნესთან მუშაობას და ეხა მეორე სპექტაკლს უშვებთ 9-ში, მედეას, ისევ მუსკომედიაში და იქ უკვე არის ისევ ჩვენი კომპოზიტორი. რაღაცა ესე სამუშაო ჯგუფად ჩამოვყალიბდით შეიძლება. ძალიან მაინტერესებს თქვენი ხმის გაგონება, იმიტომ რომ ვიზუალური ფანტასტიკური გაგზავნა. მათ სან დარწმუნებული ვარ, ისეთები ფანტასტიკური გექნებოდეთ. იქნებ 2-20 სიტყვით თქვენს როლებზე და თქვენს შეგრძნებებზე გითხრათ. Ну, маш ми დავიწყე ფიქრი, რომ აი მიშა მეოთხე ჯერ ჩამოდის და მაქვს ამის ბედნიერება, რომ 4-ვე ჯერ ვიყავი დაკავებული მიშა სპექტაკლში და სპექტაკლებში და ну, ეს ჩემთვის არ ვიცი, ძალიან დიდი ბედნიერებაა, იმიტომ რომ სულ ვამბობ ხოლმე და კიდე ერთხელ მინდა, რომ ვიზრდები და რაღაცა არ ვიცი, ვიცრები მიშასთან ერთად. და ну, ამჯერადაც მე არ მგონია რომ სუბიექტური ვარ, უბრალოდ მგონია რომ გამიმართლა და რაღაც ძალიან ძალიან კარგი როლი მერგო და ნუ დებზე ახო სპექტაკლში უჟეც ვერ მოგვიყვებით, რა თქმა უნდა, თავიდან ბოლომდე. სავარაუდოდ ერთ-ერთი დახართ შესაბამისად. ამას მე ვიდეოა გამოყენებული თქვენ ნაწილში, არის იყო ეს ვიდეო გადაღება თუ არა, ესეც რო გითხრათ და სხვა სპეციფიკაა და შესაბამისად ეს ექსპერიმენტი ალბათ თქვენთვისაც საინტერესო იქნებოდა. ხო, თუ თქვენი ნაწილი არის, ჩემი ვიდეოც არის, კი, ანუ მე მგონი 4 ქალის ხო, 4 ქალის პორტრეტია და ნუ ერთ-ერთი ჩემიც არის. თეატრის სპეციფიკა რო ავიღოთ საერთოდ გრიმასა თეატრში იყო ხოლმე ყოველთვის ხაზგასმული, სწორედ იქიდან გამომდინარე, რომ შორს არის შენი მსახიობი და ამის გამო რაღაცა თეატრალიზირებული თამაში, რასაც კინოში ხერხმებოდა ხოლმე, იყო ამის გამო. და სწორედ ეკრანი გაძლევს ითამაშო მინიმალური და შიგნით და ეს საშუალებები არის გამოყენებული, რა და ეს მნიშვნელოვანია, სწორედ ამ სახით ხმარება ეკრანის და არა როგორც დავუშვათ ხშირად მინახია ეკრანი ნახმარი როგორც ინსტალაცია ან როგორც დეკორაციის ნაწილი. ძალიან ძველი ხერხია თავის მხრივ, ეს ფასპინდერმა მოიგონა თეატრში ჯერ კიდე 80-იან წლებში გერმანიის და რობ ვილსონი და ძალიან ბევრი რეჟისორი აკეთებდა ამას, მაგრამ ბოლო დროს მე ყველაზე მეტად რაც მომწონს და ამის ერთი დიდი მოთავე არის კეიტი მიჩელი, ბრიტანელი საოცარი რეჟისორი, რომელიც ვისაუბრეთ მის წიგნზე, სხვათა შორის, რომელიც ახლა გამოვიდა, რომელიც ფანტასტიკური წიგნია, ძალიან კაი თარგმანია თავის მხრივ, მაგრამ ანუ კეიტი მიჩელი იყენებს ამას როგორც კინო ხერხს და ეს ძალიან საინტერესოა, იმიტომ რომ მე მგონი ჩემი აზრით ყოველთვის აქვს აზრი რაღაცა სინთეზური ხელოვნების კეთებას. მე კლასიკას ხელოვნების თქვენ საყვარელ რეჟისორის ფილმს. ჩემ საყვარელ რეჟისორსაც ესე ვიტყოდი. ხო, ძალიან. ისე საინტერესო ეს სპექტაკლი ბათუმის დრამატული თეატრის სცენაზე თუ გითამაშიათ უკვე, თუ იყო, თუ ჯერ არა? კი, როგორ არა? თუ გაქვთ ბერგმანის ფილმები და რომელი საყვარელი? როგორი დამოკიდებულება ქონდათ პუბლიკა, როგორ შეხვდა მოეწონათ? იმიტომ როგორც აღნიშნეთ, ეს არ არის, შეიძლება ესე ითქვას უხეშად, ყველასთვის გასაგები შეიძლება არ იყოს და პირდაპირ მისული მაყურებელი, რომელსაც დღეს გადაწყვიტე თეატრში. როგორი გამოხმაურება მოყვა? ძალიან კარგი, დამერწ კარგი. ძალიან კარგი, ხალხი დადის. სასურველია მეტი ხალხი იყოს, სასურველი მეტი ხალხი იყოს ყველა სპექტაკლზე. მაგრამ ნუ ისეთ რა ქალაქი ნელა ეჩევა იმ ახალ სივრცეს, იმ ქუჩას. ზოგ საბავშვო თეატრი გონია, იმიტომ რომ კედელი მოხატეთ ძალიან ლამაზად. ზოგი აღიქვამს ამას როგორც საბავშვო თეატრს. კიდე ერთხელ თქვენი ეთერი საშუალებით მოგ მელაშვილის 32-ში დრამატული თეატრი. დიდების და უფრო. საქართველოს ქონდა უდიდესი ტრადიცია თეატრში სიარულის, ყველა თეატრები გადაჭედილი, მე რაღაცნაირად პატარა ლუფტი მოხდა სამწუხარო. ერთა შემცირდა თეატრში მოსიარულე ადამიანების რაოდენობა, დარწმუნებული ვარ, რომ ეს აუცილებლად აღსდგება, იმიტომ რომ
საქართველოს თეატრის ქვეყანა, სადაც უზარმაზარი ტრადიციები გაგვაჩნია თეატრის. აღარ დავასახელებ იმ გენიალურ რეჟისორებს, ყველა მიცით, მითუმეტეს თეატრის წარმომადგენლები ძანდებით, ახმეტელი, მარჯანიშვილი, რობერტ სტურუა, თომანიშვილი და მსახიობების უზარმაზარი გენიალური მსახიობების უზარმაზარი ქვეყანა. ბატონო, შეგაწყვეტთ, გარდა ტრადიციის, ეს უბრალოდ რომ შეხედოთ ამ ადამიანებს, ამ ქალბატონებს. გეგულებოთ ქალაქისაც არ მოინდომებენ ამათ ნახვას. მე არ მეგულა. მე არ მხოლოდ თეატრში ვნახავდი, სიამოვნებს ვნახავდი. თეატრში მომძაინ. აუცილებლად ვაპირებ ჩამოსვლას. ან ჯერ აქ მოვალა აუცილებლად გივდის ნახავ ამ სპექტაკლებს და აუცილებლად ვაპირებ ბათუმში ჩამოსვლას და უფრო ახლოს გავეცნოთ. სული და გულიდგელი ჩემო ბატონო, ჩვენ ყველანი. ბატონო ანდრო, თქვენ ხართ ხელმძღვანელი თეატრის, ნუ ეს კიდე სხვა სირთულეებთან არის დაკავშირებული, სხვა პასუხი ხისმგებლობასთან და ასე შემდეგ. მითუმეტეს თანამედროვეობაში თეატრებს, მუზეუმებს, არ ვიცი, ყველა მნიშვნელოვან დაწესებულებას უწევს, რომ ახალი რაღაცეები გააკეთოს, მოიფიქროს იმისთვის, რომ რაც შეიძლება ბევრი ადამიანი მიიზიდოს, ხო? თქვენ როგორ ფიქრობთ, როგორ ხედავთ აი ამ განვითარების გზას იმისთვის, რომ ისეთი ველოსიპედის გამოყენება არანაირად არ შეიძლება, უნდა ვაკეთოთ ისე, ასეც ვაკეთებთ ყოველთვის და ყველგან. ძალიან საინტერესო ტრენინგ ჯგუფი ჩატარდა, ინგლისელი სპეციალისტები ჩამოვიდნენ პრაქტიკულად British Council-ის დახმარებით, შეწევნით, აჭარის კულტურის სამინისტროს შეწევნით, ძალიან დიდი ტრენაჟი ჩატარდა, ძალიან დიდი ტრენინგი. მიზნობრივ ჯგუფებში დავიწყებთ მუშაობას. დავიწყებთ მუშაობას ბავშვებიდან, სასკოლო ასაკიდან. ყველა მაყურებელს უნდა ყავდეს თავისი, ასე ვთქვათ, რაღაცაი თავისი ოცნების განხორციელება ყველა სოციალური და საკობრივი ჯგუფის მაყურებელმა უნდა ნახოს თეატრში, თეატრის სცენას. თეატრი არის ყველას. თეატრი არ არის რაღაც კონკრეტული ჯგუფის მაყურებელს ჯგუფს გულისხმობს. აი, როცა ყველა ივლის თეატრში, როცა ყველა ნახავს ამ თეატრში თავის წილსიამოვნებას და ნეტარებას, მაშინ ყველაფერი კარგად იქნება. რაც შეეხება თქვათ ჩვენ უცხოურის ფაქტზე ექსპანსიებს, და საქართველოს ესეც მუშაობს. აი ხა ცხრაში ჩვენ გვაქვს ახალი პრემიერა თეატრში. უცნობილესი რუმინელი რეჟისორი იონ საბდარო დგას სპექტაკლს, ხალხთან მაია თამაშობს, ბატონი და თამაშობენ. აი ხლორ დღეში გვაქვს პრემიერა. უმალ ჩამოდის ბრიტანული რეჟისორი, მას შემდეგ ჩამოვა პოლონელი რეჟისორი, თურქი რეჟისორი და საერთაშორისო ექსპანსიის ძიცაც. ყველაში ზონულცნობა ბათუმში ახალ სცენაზე, ეს არის სოფლიოში საუკეთესო. ბათუმში უნდა წავიდეთ დავირაზოთ. ბიჭო, იგივე შეკითხვა გვექნება. რა არის ის, რაც ყველაზე ძალიან აკლია? შეიძლება ეს არ იყოს მიზეზი და ძალიან ბევრი კარგი სპექტაკლია და ამ საერთაშორისო თეატრალურ ფესტივალზე ძალიან კარგია, რომ ქართული თეატრი ესე საინტერესოთ არის წარმოდგენილი და ღირსეულად თქვა უცხოელ დასებთან ერთად. როგორ ფიქრობ, რა არის ყველაზე მეტად რა ჭირდება მაყურებელს იმისთვის, რომ უფრო მეტად დაინტერესდეს თეატრი? მე მგონია, რომ სოციალური თეატრი ჭირდება მაყურებელს. მე 23-ამაზე ვიდექი მთელი ცხოვრება, იმიტომ რომ მე მგონია, რომ უკრაინის ქვეყანაში ამდენი პრობლემა, არ ვიცი, ნუ შეიძლება სუბიექტური ვარ, როცა ამას ვამბობ და ცხადია აქვს ყველანაირ თეატრს არსებობის უფლება, მაგრამ როცა ამდენი პრობლემა, როცა ამდენი საკითხია დასაძლევი, მე ვთვლი, რომ არ გვცალია ცალკე უცნობებზე სალაპარაკოთ. მგონია, რომ მაყურებელს ჭირდება საკუთარი პრობლემები და მათი გადაჭრის რაღაცა გზების ზებნა თეატრში, იმიტომ რომ მე მგონია, რომ ჩემთვის ყველაზე საინტერესო სოციალური თეატრია. რომელიც პრინციპში მიშულობა არა, რომელი პიესა შექსპირშიც კი შეგვიძლია ამოწიო. ცხადია, შექსპირი ყველაზე სოციალურ თეატრად შეგვიძლია. და რომეო და ჯულიეტას დროსაც კი შეგვიძლია. შექსპირი ყველანაირად შეიძლება ალბათ რომ დასწრო. და ახლა გულისხმობდი, რომ სპეციალურად არ არის საჭირო შეიქმნას სოციალური პიესები და ყველა პიესაში, დრამატურგიაში დევს ეს სოციალური თემები. არ ვიცი, ალბათ ყველაფერი შეიძლება, რომ ისე წავიკითხოთ, როგორც გვინდა, რა თქმა უნდა. კითხვა არის მნიშვნელოვანი, რას რისი რომელ სტრიქს წამოიღებ და რას დაუდებ უფრო და ამშენ ამ დროს მგონია, რომ ეს მნიშვნელოვანია. ხანდახან მე მგონია, რომ პირიქით სოციალური შეიძლება გააქრო და უფრო ნათელი და სიყვარული ამოუდან, ის უფრო იყოს თბილისი. თბილისი იყო. ეხლა ფოტოშოპის თბილისობას დავარქვი. სახელი კომპოზიციისთვის უნდა დამერქვა, ეხლა არაფერ შუაში არის, მაგრამ თქვენ ახსენეთ და უბრალოდ სიამონებით ვახსენებთ. ისრის გულში თბილი სობა. ჩაულებრივი. უნაწარმოებისთან სახელია, რომელიც შესრულდება.
გარდა იმისა, ხო, გარდა იმისა, რომ თქვენ ხართ ის ადამიანები, ვის გამოც მოდიან თეატრში, თქვენ ხართ მაყურებლებიც, ხო, და სხვანაირი მაყურებლები, სხვანაირად უყურებთ და აფასებთ. შესაბამისად, გვაინტერესებს თქვენგან წლევანდელი ფესტივალის შეფასებაც, ალბათ იყოს სპექტაკლები, რომელსაც განსაკუთრებულად ელოდით და ურჩევდით თქვენ რო სხვებს ნახონ. უკვე უცხოური პროგრამა დასრულდა, როგორც ვიცით, ქართულ პროგრამაზე გადავიდა, ალბათ აქაც თქვენი ფავორიტები არიან, ვისაც დაელოდებით, გარდა იმისა, რომ დაელოდებიან თქვენ სპექტაკლს. როგორ გითხრათ, მე ვერ მოახერხე წელს მე არა ფესტივალზე, იმიტომ რომ ზეგ მაქვს პრემიერა მუსკომედიის თეატრში და ამიტომ იქაც მე დეას დგამთ და ძალიან დიდ გაწამაწიაში ვართ, მაგრამ მე ნანახი მაქვს გუშინდელი სპექტაკლი ბერლინში და ნანახი მაქვს ბევრჯერ ძალიან. ეს არის ჰენრი კიპსენის ხალხის მტერი, რეჟისორი არის ტომას ოსტერმაიერი, ჩემი შეიძლება ვთქვა ერთ-ერთი ყველაზე საყვარელი რეჟისორი და მე ძალიან მიყვარს ის სპექტაკლი და მე მგონია რომ აბსოლუტური შედევრია და მე სოციალურ თეატრს ვეძახი ამას. ამის თქმა მინდა. სოციალური თეატრი არის ის თეატრი, რომელიც სვამს შეკითხვებს, რომელიც ითხოვს პასუხებსაც მაყურებლისგან. თვითონ სპექტაკლი მე მგონია რომ არის ერთ-ერთი ყველაზე კარგი რაც მინახავს თვითონ ოსტერმაიერის სპექტაკლებიდანაც კი და მეტი სამწუხაროდ არ მინახავს და ვერ მოახერხე რომ მე არა. სეგინდელ პრემიერაზეც ვისაუბროთ მედიაზე, რომელიც გაიმართება კიდევ ერთხელ უთხრათ მაყურებელს. მუსკომედიის თეატრში საღამოს 9 საათზე. ძალიან საინტერესოა, იმიტომ რომ შეხება მქონდა ბევრჯერ, ბალეტი მაქვს მედია დაწერილი. მართლა? პიესაც მაქვს დაწერილი მედია. და მედიოლოგიის საქართველოში წარდებოდა ხომ სიმპოზიუმი და მედიოლოგები იყვნენ ჩამოსული რა. და ეს ის გმირია, რომელიც არის ძალიან ძალიან საინტერესო ჩემთვის და სულ ვბრუნდები. დაუცილებლად მომავალში ძალიან მაინტერესებს თქვენი ინტერპრეტაცია და მე ევრიპიდეს ვერსია დავდგი რაფერი. კი, ოღონდ ფოტო ვნახე და რაღაც სხვანაირი ვერსია, ხო, ძალიან განსხვავებული. რაღაც 60-იანების სამზარეულოში გადმოვიტანით. ხო, რაღაც არ ვიცი. მაგრამ ნუ არ ვიცი, ალბათ ქართული პიესაა, მაინც ქართველი პერსონაჟია და ეს ქართველი ქალია ნამდვილად. და მის ეროვნების საკითხზე ალბათ არ უნდა ვიტყოდეთ. კარგად თუ წავიკითხავთ ამ ქალს, მიხვდებით, რომ ეს არის ერთნიშნულოვნად ქართველი პერსონაჟი ქალი, რაც იყო ყველაზე საინტერესო და საპასუხისმგებლო და არ ვიცი, ეს ცოტა ღერვით და შიშით ველოდები, იმიტომ რომ თან 9 საათზე გვაქვს სპექტაკლი 10-ში, ანუ საფესტივალო გრაფიკში და ორი ბავშვი თამაშობს და ცოტა მეშინია რომ დაეძინა. აი არ ვიცი, იმედია რომ ყველაფერი კარგად დამთავრდება. განაჩენ სტუმრებთანაც გვექნება. თქვენს შესაძლოა ვერ მოასწარით გრაფიკიდან გამომდინარე დასწრება, ხო, სპექტაკლი? აი დღეს ბრუნდებით ბათუმში. თქვენს პრემიერა გელით, როგორც აღნიშნეთ? 9-ში. და საერთოდ ყოველთვის მაინტერესებდა, ხა პირველად ვარ წამყვანი და აქაც რაღაცა სხვა მდგომარეობა შეგზნა. მივხვდით იმისა, რომ სუ სცენაზე ვარ, მსახიობობა მაინც სხვა პროფესია. აი რას ნიშნავს იყო სხვა ადამიანი? არა შენ, არამედ ის პერსონაჟი, რომელსაც იმ დროში, იმ რეალურ სივრცეში თავაზობს შენს მაყურებელს. რა შეგძინება, ეს უფრო მსახიობებს და რას ვიტოვებს ის გმირი, რომ სანამ გახდები ის გმირი და მერე როცა აღარა ხარ ის გმირი. აი ისვენებს საკუთარი თავისგან. ხო იღლები ადამიანი საკუთარი თავით. ხო და აი ცოტა ხანია გადადებ იმას და ადამიანის არაფერს არ გიტოვებს. კიდესაც ქსია მომნებს, არ ვიცი ჩემთვის განწმენდა ხდება. დროებით რაღაცებს ვცვლის საკუთარ თავში, რაღაც ექსპერიმენტებს ატარებ საკუთარ თავზე, იმიტომ რომ შენ ხარ ის, ვინც ხარ, მაგრამ გაგსაშველება იმისი გახდეს სხვა რაღაც მცირე ხნით მაინც და რაღაცები ალბათ რჩება, იმიტომ რომ ისიც შენი შექმნილია საბოლოო ჯამში. ну центрес профессия мне пиара цалам იყოს წარმატებას გისურვებთ პრემიერა გელით წინ ორივე რეჟისორს მსახიობებს წარმატებას გისურვებთ ბავშვებს რომ არ ჩაეძინოთ ამასაც გისურვებთ იმედია კარგად ჩაივლის ყველაფერი და განსაკუთრებული მადლობა რომ საინტერესო იყო ჩვენი გადაცემის ბოლო ნაწილი უნდა დავემშვიდობოთ თქვენთან ერთად ჩვენ მაყურებელსაც პრინციპში რაღაც აკრჩა ყველა ფესტივალზე ვისაუბრეთ ერთადერთი შეგვიძლია დაგიტოვოთ არჩევანი რომელს არჩევთ და რომელი იქნება თქვენთვის განსაკუთრებულად საინტერესო ჩვენ დაგემშვიდობთ ხვალამდე, ხვალ 12-ის ნახევარზე ისევ შევხვდებით ერთმანეთს. ხვალამდე, კარგად.